საქართველოს პრემიერ-მინისტრის ირაკლი კობახიძის კომენტარი. დღეს ბაქოში გაიმართა მთავრობათა შორისი ეკონომიკური კომისიის მეათე სხდომა. გარდა ამისა, ჩვენ გვქონდა საშუალება პირადად შევხვედროდით, გავსაუბრებოდით აზერბაიჯანის პრემიერ-მინისტრს და აზერბაიჯანის პრეზიდენტს ბატონ ალიევს. მე მინდა მათ მადლობა გადავუხადო ძალიან თბილი ახვედრისთვის, ძალიან თბილი მასპინძლობისთვის და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო ის, რომ ჩვენთვის ამ ურთიერთობების შემდგომი გაღრმავება, მეგობრობის კიდევ უფრო მეტად გაღრმავება არის უკიდურესად მნიშვნელოვანი. ამას აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა, როგორც ჩვენთვის, ასევე დარწმუნებული ვარ აზერბაიჯანისთვის. მე კიდევ ერთხელ მადლობა მინდა გადავუხადოთ პირადად პრეზიდენტს ბატონ ალიევს მისი მხარდაჭერისთვის საქართველოს მიმართ, ქართული ხალხის მიმართ და მისი წვლილისთვის, რომელიც მას აქვს შეტანილი ქართულ-აზერბაიჯანული ურთიერთობების გაღრმავებაში. ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს განცხადება, რომ შეაფასოთ კიდევ ერთხელ, რომ გვითხრათ რა რისი ხმა გსურდათ მართლ გულს ამით. რომელ განცხადებაზეა საუბარი? პოლიტსაბჭოს, ქართული ოცნების პოლიტსაბჭოს განცხადება, სადაც საუბარი იყო ასევე დიკ სთეიტზე, დიდი ბრიტანეთის. ბოლო განცხადება. კი ბატონო, რაც შეეხება ამ განცხადებას, ნუ ყველაფერი არის დღესავით ნათელი, იცით რომ ინიცირებულია შესაბამისი პროექტი ბრიტანეთის პარლამენტში, თემთა პალატაში და რა თქმა უნდა, თუ ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული ბატონი ბიძინა ივანიშვილის სანქცირებასთან დაკავშირებით, ამით საბოლოოდ შეილახება დიდი ბრიტანეთის რეპუტაცია. თქვენ იცით, რომ დიდი ბრიტანეთი არის ადამიანის უფლებების აკვანი, დემოკრატიის აკვანი, ჯერ კიდევ მე-13 საუკუნეში და მოგვიანებით შემდეგ მე-17 საუკუნეში შეიქმნა დიდი ბრიტანეთში პირველი სამართლებრივი აქტები, რომლებიც უკავშირდებოდა ადამიანის ძირითადი უფლებების განვითარებას და სხვათა შორის ეს აქტები უკავშირდებოდა პირველ რიგში სწორედ საპროცესო ძირითადი უფლებების განვითარებას. და დღეს ყოველგვარი მტკიცებულების გარეშე, ყოველგვარი ფაქტის გარეშე საუბრობენ ადამიანების დასანქცირებაზე, კონკრეტულად იმ ადამიანის დასანქცირებაზე, რომელსაც აქვს შეტანილი უმნიშვნელოვანესი წვლილი ჩვენ ქვეყანაში დემოკრატიულ გარდატეხაში. რა თქმა უნდა, ესეთი მოვლენები აკნინებს, უკვე ასეთი ინიციატივაც კი აკნინებს დიდი ბრიტანეთის ამ სახელმწიფოს, ამ ტრადიციული ისტორიული სახელმწიფოს რეპუტაციას ჩვენს ქვეყანაში, ქართული საზოგადოების თვალში, რაც არის ძალიან სამწუხარო და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რაც არის აღნიშნული ამ განცხადებაში, ეს არის ერთგვარი ტრაგიკული მოვლენა. ბატონო ირაკლი, მე მინდა გკითხოთ დონალდ ტრამპის ინაუგურაციაზე, ცერემონიებზე დასწრება პოლიტიკური განხილვის თემა. ყოფილი პრეზიდენტი, ასევე ძლიერი საქართველოს ლიდერები იქ იმყოფებიან, თუმცა პარალელურად ცნობილი გახდა, რომ არსებობს ვებგვერდი, სადაც ნებისმიერ მსურველს შეუძლია ბილეთის შესყიდვა. არის თუ არა ეს ოფიციალური ვიზიტი და როგორია თქვენი პოლიტიკური შეფასება? პრეზიდენტ ტრამპის ინაუგურაციას ესწრება 220,000 ადამიანი. ეს არის ოფიციალური მონაცემები, რაც არის გამოქვეყნებული და ინაუგურაციას არ ესწრებიან პოლიტიკური ლიდერები. მას ესწრებიან ამომრჩევლები და მას ესწრებიან კონკრეტული ადამიანები, მათ შორის სხვადასხვა ქვეყნიდან, მაგრამ პოლიტიკური ლიდერები ასეთ ღონისძიებებში არ მონაწილეობენ, გამომდინარე იქიდან, რომ ამერიკული ინაუგურაცია, ამერიკის პრეზიდენტის ინაუგურაცია არის მიჩნეული როგორც არსებითად ეროვნული დღესასწაული და ეროვნული ღონისძიება. თუმცა ასეთ ღონისძიებებში შეიძლება ისეთი ადამიანების მოწვევა, რომლებსაც არავითარი კავშირი არ აქვს რამე ოფიციალურ სტატუსთან და თქვენ იცით, რომ კონკრეტული პოლიტიკოსები საქართველოდან მიდიან ამერიკის შეერთებულ შტატებში იმისათვის, რომ 220,000 კაცს შორის აღმოჩნდნენ და მიიღონ მონაწილეობა ამ ღონისძიებაში, ეს არის მათი არჩევანი. გამომდინარე იქიდან, რომ თავისი პროტოკოლი აქვს პრეზიდენტის ინაუგურაციას და გამომდინარე იქიდან, რომ აქ არ არის მიღებული უცხოელი პოლიტიკური ლიდერების მონაწილეობა, ჩვენ გვაქვს შესაბამისი გადაწყვეტილება მიღებული, თუმცა რა თქმა უნდა, ამასთან ერთად ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ სუფთა ფურცლიდან ჩამოყალიბდეს სტრატეგიული პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის. ამისათვის ჩვენი მხრიდან არის სრული ღიაობა. მთავარია, რომ ამერიკული მხრიდან, ახალი ადმინისტრაციის მხრიდან გადაიდგეს შესაბამისი ნაბიჯები. პროკურატორის გამოძიებით გაბათილდა ყველა ის ბრალდება, რომელიც ოპოზიციას არჩევნებთან დაკავშირებით ჰქონდა, თუმცა მათ პოზიციები ამ დრომდე არ შეუცვლიათ. პარალელურად ვნახეთ სახალხო დამცველის განცხადება, რომელმაც თქვა, რომ არ არის შესაბამისი მტკიცებულებები. თქვენთვის რას ნიშნავს ეს ყველაფერი? ნუ თქვენ ხედავთ, რომ ოპოზიციის წარმომადგენლებმა გამოკითხვებშიც კი ვერ მიიღეს მონაწილეობა. ხო, თუ რაიმე ფაქტი ქონდათ, მათ შეეძლოთ მისვლა პროკურატურაში და შეეძლოთ შესაბამისი ინფორმაციის მიწოდება, თუმცა ეს ვერ გაბედეს, გამომდინარე იქიდან, რომ არავითარი ფაქტი არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით, ან თუნდაც რაიმე არსებით მანიპულაციასთან დაკავშირებით არ არსებობს. ამის დასტურია, რა თქმა უნდა, სახალხო დამცველის განცხადებაც, მან ერთი მარტივი რამ მოითხოვა: წარმოადგინონ ფაქტები და მტკიცებულებები. ჩვენც ვიტყობთ ზუსტად იგივეს.. ვითხოვთ ფაქტების, მტკიცებულებების წარმოდგენას. ამის მაგვირად ჩვენ ვიღებთ სრულიად აბსურდულ განცხადებებს 300 000, ხან 200 000, ხან 400 000 ხმის გაყალბებასთან დაკავშირებით და ასე შემდეგ, რაც არავითარი საფუძველი არ აქვს, ეს არის ერთგვარი მითიური განცხადებები და ვერსიები, რომლებიც მოკლებულია რაიმე მყარ საფუძველს და სწორედ ამის გამო არიდებენ თავს ოპოზიციონერი პოლიტიკოსები პროკურატურაში მისვლას. ბატონო ირაკლი, კომისიასთან დაკავშირებით მინდა ბატონო ირაკლი, ვიცით რომ ოპოზიცია არ აპირებს თანამშრომლობას კომისიასთან, მათ შორის არც ნაციონალური მოძრაობა. გარდა ამისა, დღეს მიხეილ სააკაშვილმა თქვა სასამართლო პროცესზე, რომ მისი რეჟიმი იყო, ასე ვთქვათ, პოზიტივზე დაფუძნებული და არანაირი საფუძველი არ არსებობს ამ დაფუძნების როგორც შეფასებას. ნუ საპარლამენტო საგამოძიებო კომისიასთან თანამშრომლობა არის ყველა შესაბამისი პირის ვალდებულება. და თუ ეს ვალდებულება არ შესრულდება, ამისათვის არის გათვალისწინებული სისხლის სამართლის სანქციები. მე ეს ყველას მინდა შევახსენო. რაც შეეხება თვითონ საპარლამენტო გამოძიების მნიშვნელობას, თავისთავად ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გამოძიება, გამომდინარე იქიდან, რომ საქმე ეხება ძალიან მძიმე დანაშაულებს. მე მინდა შეგახსენოთ რა არის ეს დანაშაულები, მათ შორის ამ დანაშაულთა ნაწილი, დიდი ნაწილი აქვს აღიარებული ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს. ეს არის ადამიანების კვლილობა, ეს არის ადამიანების წამება, ეს არის ბიზნესის რეკეტი, ეს არის არჩევნების გაყალბება, ეს არის 2008 წლის ომი. ამ ყველაფერთან დაკავშირებით საჭიროა, რა თქმა უნდა, სიყრმისეული გამოძიება, ვინც არ ითანამშრომლებს საპარლამენტო გამოძიებასთან, ყველას მიმართ იქნება უზრუნველყოფილი შესაბამისი ზომების გატარება, რაც არის გათვალისწინებული ჩვენი კანონმდებლობით. ჯიმრიშის განცხადებაზე მინდა გკითხოთ. Free Business პლატფორმაზე ხელმომწერი ბიზნესის წარმომადგენლები ხვდებიან ერთმანეთს, ამ წუთებშიც მიმდინარეობს შეხვედრა, მსჯელობენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებზე, რა საფრთხე შეიძლება ემუქრებოდეს ჩვენს ეკონომიკას, ქვეყნის ეკონომიკას ამავე შეხვედრაზე იმყოფება ნიკა გელაურიც. შეფასება გვაინტერესებს, ხედავთ თუ არა ამ საფრთხეებს, ზოგადად ამ შეხვედრებს და ბიზნესის ამ ნუ რაც შეეხება free business, ანუ ბიზნესის თავისუფლებას, ეს არის ქართული ოცნების მონაპოვარი 2012 წელს, როდესაც შეიცვალა ხელისუფლება, სწორედ ჩვენ შევძელით ქვეყნისთვის დაგვებრუნებინა ბიზნესის თავისუფლება და ბიზნესისთვის დაგვებრუნებინა თავისუფლება. როცა ნიკა გელაური იყო პრემიერ-მინისტრი სისხლიანი რეჟიმის პირობებში, მაშინ წარიმართებოდა სწორედ ბიზნესის სისტემური რეკეტი, რისი მსხვერპლიც გახდა უამრავი ადამიანი, ათასობით ადამიანის კეთილდღეობა, ჯანმრთელობა და სიცოცხლეც კი შეეწირა ბიზნესის რეკეტს, რომლის ერთ-ერთი ლიდერი იყო ბუნებრივია ნიკა გელაური, როგორც მაშინდელი სისხლიანი რეჟიმის პრემიერ-მინისტრი. და ასეთ დროს მათი მხრიდან free business-ზე და ბიზნესის თავისუფლებაზე საუბარი არის, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად ღიმილისმომგვრელი მოვლენა. ბიზნესის თავისუფლების გარანტი არის ამ ქვეყანაში ჩვენი ხელისუფლება და რა თქმა უნდა მომავალშიც უზრუნველყოფთ ამ მისიის ბოლომდე შესრულებას. ჯიმრიშის განცხადებაზე მინდა გკითხოთ, ასეთი რამე თქვა, ჩვენ საქართველოთი ბოლო დროს იმედგაცრუებულნი ვართ და იმედი გვაქვს, რომ საქართველოში მცხოვრები ხალხი აიღებს კონტროლს და გააკეთებს იმას, რისი გაკეთებაც ჩვენ მგონია, რომ მას სურს. რას ნიშნავს თქვენთვის ხალხის კონტროლის აღება, რატომ მოუწოდებს ამისკენ ჯიმრიში საზოგადოებას? ნუ ჯიმრიში თავის დროზე მეგობრობდა სააკაშვილის სისხლიან რეჟიმთან. მე მინდა მას მოუწოდო გადააფასოს საკუთარი შეხედულებები, თუ ამის რესურსი მას გააჩნია. ეს არის ერთადერთი რაც შემიძლია მოთხრა ბატონ რიშს. ბატონო ირაკლი, ბოლოს გკითხავთ გაიროს მსოფლიო ბანკის ახალ მონაცემებზე, რომლის მიხედვითაც საქართველოს ეკონომიკური ზრდა არის თითქმის 9%-იანი, რას ნიშნავს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს ქვეყნისთვის? კი, ჩვენ 2024 წელი დავხურეთ დაახლოებით 9%-იანი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით. ამ მაჩვენებლით ჩვენ ვართ პირველ ადგილზე, არა მარტო ქართულ რეგიონში, არამედ ევროპის მასშტაბით, რაც თქმა უნდა ეს ყველაფერი არის ჩვენი სწორი ეკონომიკური პოლიტიკის დამსახურება და სწორი მენეჯმენტის დამსახურება. გარდა ამისა, ეს არის იმის დამსახურება, რომ ქვეყანაში არის შენარჩუნებული მშვიდობა. ეს არის, რა თქმა უნდა, ის, რასაც მიაღწია ჩვენმა ხელისუფლებამ. ჩვენი ამოცანა არის, რომ მინიმუმ იგივე შედეგი გავიმეოროთ 2025 წლისთვის, მინიმუმ 9%-იანი ეკონომიკური ზრდა. ეს არის ის სამიზნე მაჩვენებელი, რაც მიზნად გვაქვს დასახული 2025 წლისთვის და მგონია, რომ ეს არის აბსოლუტურად რეალისტური ამოცანა. ბატონო პრემიერო, გკითხავთ, თქვენ საგამოძიებო კომისიაზე ისაუბრებთ, თუმცა აი ამ კონტექსტში დღეს მიხეილ სააკაშვილმა, როგორც გითხარით, თქვა სასამართლო პროცესზე, რომ მათი რეჟიმი მთლიანად პოზიტივზე იყო აგებული. როგორ შეაფასებთ მის ამ განცხადებას იმ ყველაფრის ფონზე, რაც ვნახეთ ჩვენ გასულ? ნუ მე მარტივად მხოლოდ დანაშაულები შემიძლია შეგახსენოთ. მარტო დაახლოებით 150 კაცი, ძირითადად ახალგაზრდა ადამიანი, მოკლეს ქუჩაში პირდაპირ. რაც შეეხება ციხეებში პატიმრების წამებას, არაადამიანურ მოპყრობას, ხშირ შემთხვევაში გაუპატიურებას, ეს დანაშაული არის დადგენილი ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, რომელიც საუბრობს წამების სისტემურ პრაქტიკაზე სააკაშვილის სასამართლოში, ხო, ეს არის კიდევ ერთი დანაშაული. ბიზნესის რეკეტი არის უამრავი ფაქტი. ბიზნესის რეკეტში იყო ჩართული უამრავი ადამიანი, რომელიც დღეს წარმოადგენს სხვადასხვა ოპოზიციურ პარტიას, ეს არის თვითონ ნაცმოძრაობა, ეს არის ახალი, ეს არის ხაზარაძე. ეს ადამიანები იყვნენ ჩართული უშუალოდ ბიზნესის რეკეტში, რამაც შეიწირა უამრავი ადამიანის, ათიათასობით ადამიანის არა მარტო საკუთრება, არამედ კეთილდღეობა, შეიწირა ჯანმრთელობა და სიცოცხლეც კი ზოგიერთ შემთხვევაში. არჩევნების გაყალბება, მარტო 2008 წლის საპრეზიდენტო არჩევნების გაყალბება რა ღირს, ხო, ტოტალური გაყალბება ხდებოდა არჩევნების მათი რეჟიმის პირობებში და მთავარი დანაშაული ეს იყო მაინც 2008 წლის ომი. მათ აღიარებული აქვთ, რომ თავად დაიწყეს ეს ომი, ამაზე აქვთ ოფიციალური ხელმოწერა ევროსაბჭოს რეზოლუციასთან მიმართებით. ეს არის საკმარისი ჩამონათვალი იმ დანაშაულებისა, რომელიც მეტყველებს იმაზე, რომ აუცილებელია ყველაფრის სახანადოდ გამოძიება. და ეს გამოძიება არის მნიშვნელოვანი არა იმისათვის, რომ წარსული სწორად შევაფასოთ, არამედ პირველ რიგში არის მნიშვნელოვანი იმისათვის, რომ მომავალში დავაზღვიოთ ჩვენი ქვეყანა ანალოგიური საფრთხეებისგან. მადლობა. მადლობა.